ბეძლიერ მიყვარს ის ფერთოვლის ქალწულები ვით ხიდი დამფენ სხვარე გრძნობა ცივი სისოლის და სიყვარულის ასე მოთმენი ძვირფასო სული მევსება თოვლით დღეები რბიან და მევბერდები ჩემს სამშობლოში მე მოვლი მხოლოდ ლუდაბნო ლურჯად ნახავერდები ოჰ ასეთია ჩემი ცხოვრება იანვარს მოძმე დარვეძნელები მაგრამ მე მუდამ მემახსოვრება შენი თოვლივით თეთრი ხელები ძვირფასო ხედავ ხედავ შენს ხელებს უღონო დაღლილს თოვლთა დაფნაში იელვებს ქრება და კლავი იელვებს შენი მანდილი ამ უდაბნოში ამიტომ მიყვარს ისფერ თოვლის ჩვენი მდინარის ხიდიდან ფენა წუხარე გრძნობა ქროლვის მიმოლვის და ზამბახების წყება დაწვენა თოვს ასეთი დღის ხარებამ ლურჯი და დაღალული სიზმრით დამთოვა როგორ მე ზამთარს თუ გადაურჩი როგორ მე თოვლმა თუ მიმატოვა არის გზა არის ნელი თამაში და შენ მიდიხარ მარტო სულ მარტო მე თოვლი მიყვარს როგორ შენს ხმაში ერთდროს ფარული დარდი მიყვარდა მაშინ მათრობდა მაშინ შვიდი დღეების თეთრი ბროლება ვინდრის ფოთლები შენს გაშლილთ მაში და თმების ქარით გამოქროლება მომწყურდი ახლა ისე მომწყურდი ვით უბინაოს ყოფნა ბინაში თეთრი ტყეების მიმყვება გუნდი და კლავ მარტო ვარ მე ჩემს წინაშე თოვს ამნაირ დღის ხარებამ ლურჯი და დაღალული ფიფქით დამთოვა ოდესმე ზამთარს თუ გადავურჩი ოდესმე თოვმა თუ მიმატო.